ესენი არიან ჩემი ძმისშვილები. ალექსანდრე და დავითი. გამარჯობა YouTube-ი. დავითი დაბოდიალობს ჩემი ბოტებით. მართალია ცოტა დიდი აქვს, მაგრამ მალე გაიზრდება და კარგად ექნება. დღეს ესენი მეხმარებიან ბაღში. კერძოდ ალექსანდრე კრებს. რას კრებ, ალექსანდრე? ატამი დონატსი. აგერ ამას აქვს ხინკლის ფორმა. აქ აქვს გული, რომელიც შეგიძლიათ აიღოთ. ხინკლის ფორმა აქვს. ესე არ დააგდოთ, შეიძლება გალურჯდეს და მერე აღარ შეიჭამოს. ამიტომ ესე ჩადით. ამას როცა წყვეტთ, აქ ხელი უნდა მოკიდოთ და ეგრევე ნუწყვეთ. დაატრიალეთ და მოწყვეტთ. ძალიან დიდი მადლობა, ალექსანდრე. შენ გიყვარს ეს ატამი? კი. როგორ ფიქრობ? მე მგონი ყველაზე გემრიელი ატამია, რაც გაგვიშინჯავს. კი, ტკბილია და გემრიელი და თან ამ სეზონში არის. ამ სეზონზე მოდის ცოტა გვიან, ხო, ჩვენთან ამ საგურამოს ზედა სოფელში. უღრმესი მადლობა დახმარებისთვის. დაემშვიდობე. კარგად. დათი, რას აკეთებ? მე ეხლა უნდა მოვცელო და ერთი რაღაც უნდა გითხრათ. თუ ცელავთ, უნდა გაუფრთხილდეთ შნურს, იმიტომ რომ ეს არის ელექტრო და თუ გადავლევთ, შეიძლება დენი დაგარტყათ. ძალიან კაი, აბა როგორ თიბავ? პირველი ამას უნდა დააჭირო, მერე ეს ამას თუ გაუშვებ, გამოირთვება. და ეს არის იგროვდება ბალახი და ესე იღება. ესე აღებ და მერე ესე აკეთებ. კარგად დაამაგრე? კი. ყოჩაღ. ნუ როგორ კაი ინსტრუქციები. და ყოველთვის უნდა გაუფრთხილდეთ შნურს და არასდროს არ უნდა თუ გეშინია არასდროს არ მოკიდო საცელავს, იმიტომ რომ შეიძლება ფეხზე გადაგიყვდო. მოდი ცოტა გვაჩვენე როგორ თიბავ და მერე გვაჩვენე წინა ჯერზე სად გამითიბე. კაი. თუ გინდა მოთიბვა, აქეთ არ ქნა. ესე გააკეთე და მერე ესე. და ესე მოკიდე და კაი, საკმარისი. აბა ეხლა გვაჩვენე წინა ჯერზე სად გათიბე. წაგვიყვანე. მე წინა ჯერზე გავთიბე აი ეგ. კარგად და მომავალში და კიდევ უყურეთ შაბათის მებაღეს. გამოიწერონ და გამოიწერონ და მოგვიწონონ. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ბატონო დავით.